მშვიდობის ეთერშია ქრონიკა 11-ზე ახალ ამბებს ნუცა კოპალიანი გაგაცნობთ. Გამოშვებაში თქვენ ახალს. Haruli ჩანაწერები და გამოკითხვა პროკურატურაში, რაც ამბობს გამოძიება ჩანაწერებზე, რომლის შესწავლაც მედიაში გამოქვეყნებამდე დაიწყო. Parliamenti 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვას ასრულებს, ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტის პრიორიტეტები და პარამეტრები. ევროპის საბჭოს მინისტრთა კონფერენცია თბილისში მე-15 საიუბილეო კონფერენციის მონაწილეებს პრემიერ-მინისტრმა მიმართა. გვიან ღამემდე გაგრძელდა პროკურატურაში გამოკითხვა მედიაში გავრცელებულ იმ ჩანაწერთან დაკავშირებით, რომელშიც სავარაუდოდ მირზა სუბელიანი ფიგურირებს. საგამოძიებო უწყება ბოლოს ჩანაწერის ერთ-ერთმა სავარაუდო მონაწილემ დავით სუხიშვილმა დატოვა, რომელმაც ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ გამოძიების კითხვებს ამომწურავად გასაპასუხე. მანამდე გამოკითხვაზე იმყოფებოდნენ დეპუტატი ვიქტორ ჯაფარიძე და პენიტენციური სამსახურის თანამშრომელი იპო, რომელიც ჟურნალისტებთან არ გამოჩენილა. ჩანაწერიდან, რომლის ავთენტიკურობა რაც პროკურატურა სწავლობს, ირკვევა, რომ სუბელიანი ხელისუფლებაზე გაბრაზებულია და მათ შანტაჟითაც ემუქრება. ამ ჩანაწერზე პროკურატურამ გამოძიება იქამდე დაიწყო, ვიდრე ის მედიით გავრცელდებოდა. გაირკვა, რომ პენიტენციური სისტემის თანამშრომელს პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გასაჯაროებით ემუქრებოდნენ, თუ კი ის ამ აუდიო ფაილს არ გაავრცელებდა. მიაწოდეთ ამწურავი პასუხი. დაკითხავთ. ბოდიშით გამატარეთ, ბოდიშით. რა ინფორმაციაა? ყველა კითხვაზე შესაბამისი ამწურავი პასუხი გამატაკითხები ქონდა. გამატარეთ ბოდიშით. ძირითადი კითხვები რა უკაცრავა. ძირითადი კითხვები რა თქმა უნდა. ორი სიტყვით რა უთხარით? ადასტურებთ. ორი სიტყვით უთხარით. ბოდიშით. დაიმტრა მანქანა. დაკუთხით ქონდა გამოძიება შეკითხვები რომ გუიჭებოდი ნაკითხები რომელიც გავრცელდა დაიმტრა მანქანა ვერ გავიგე რა წესი შეკითხვის ნახვამდის გამოძიებას დაკითხები ქონდა გამოძიება ვიყავი თუ არა მირზა სუბელიანთან საპრობელეში ვიყავი რა თქმა უნდა ვიყავი რა ინფორმაცია უნდა მივაწოდო? ხე რაზე ისაუბრეთ მირზა სუბელიანი? რატომ იყავით ბატონ ვიქტორ? დაკითხები ქონდათ პროკურორებს თქვენ? ვის? პროკურორებს თქვენთან რა? აინტერესებდათ ვიყავით თუ არა საპრობელეში მირზა სუბელიანი? სულ ეს იყო ბატონო? ეგაინტერესებდათ. მეტი არაფერი უკიდე. ეგაინტერესებდათ. ბატონ ვიქტორ რატომ მირზა სუბელიანი რა რეაგირება მოყვა თქვენ? მირზა სუბელიანი ოპოზიციას იმედი არ აქვს, რომ პროკურატურა მედიაში გავრცელებულ ჩანაწერთან დაკავშირებით გამოძიებას პოლიტიკური მიკერძოების გარეშე წარმართავს. ამის საპასუხოდ კი მართველგუნდში ამბობენ, რომ პროკურატურამ საზოგადოებაში არსებულ ყველა კითხვას უნდა გასცეს პასუხი და ჩანაწერის ავთენტიკურობის დადასტურების შემთხვევაში პასუხისმგებელი პირები სათანადოდ უნდა დაისაჯონ. რაც შეეხება იმას, რომ ჩანაწერში ფიგურანტი ერთ-ერთი პირი დავით სუხიშვილი ჯანდაცისა და უტოლუთა სამინისტროს თანამშრომელია დავით სერგეენკოს თქმით, ის უწყება ბაში უფრო სპეციალისტად მუშაობს, რის შესახებაც 2 დღის წინ გაიგო. მოგეხსენებათ, ახლა მოხდა გაერთიანება და საკმაოდ მრავალრიცხოვანი შტატები არის ამ გაერთიანებულ სამინისტროში. მე გუშინ დავაზუსტე, რომ ის უფრო სპეციალისტად მუშაობს გაერთიანებულ სამინისტროში, რაც შეეხება რა სტატუსით მონაწილეობდა მოლაპარაკებაში, ნამდვილად არაფერი არ ვიცი ამაზე და ვერანაირ კომენტარს ვერ გავაკეთებ. ამ ჩანაწერების ირგვლივ აღძრული არის გამოძიება და მე მგონი, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. ჩემი პირადი პოზიცია არის, რომ იქ გაჟღერებული ამბები რეალობასთან ჩემი აზრით არ უნდა იყოს. რეალისტური გათვლანა მქონეს, რომ ამ ყველაფრის გამოძიება რომ მოხდეს პოლიტიკური მიკერძოების გარეშე, ამ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ. იქამდე ეს ყველაფერი არის კიდევ ერთხელ შეხსენება ყველა ჩვენი მოქალაქისთვის, ჩვენთვის, რომ ჩვენი ვალია, რომ არჩევნების გზით მშვიდობიანად ყოველგვარი ექსცესების გარეშე უნდა ჩამოვაცილოთ ივანიშვილის მისი გუნდი ხელისუფლებას. ჩანაწერების ავთენტიკურობის დადასტურების შემთხვევაში ძალიან მაღალი ალბათობით საქმე გვაქვს ორმაგ შანტაჟთან. ერთი მხრივ მირზა სუბელიანი აშანტაჟებს ხელისუფლებას და სავარაუდოდ ეს პირველი არ უნდა იყოს, მაგრამ ამის შედეგი გვაქვს ის, რომ ის ციხეში და პატიმრობა აქვს შეფარდებული. გამოძიებამ დეტალურად უნდა გასცეს პასუხი ამასთან დაკავშირებით, ვინ დააშანტაჟა ის ადამიანი თუ ადამიანთა ჯგუფი რაში იყო საქმე, რომ ჩანაწერები ჯერ განხორციელდა და შემდეგ გამოვიდა და ეს მოხდა ნაციონალური მოძრაობის მედია საშუალების ეთერში. საზოგადოებაში გაჩენილ ყველა კითხვაზე და მიმდინარე აქტუალურ პოლიტიკურ თემებზე დღეს იმედის ეთერში გადაცემაში პირისპირ პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ისაუბრებს ასე რომ დარჩით იმედზე. Ახლა კითხვის სხვა სიახლეების სპორტის ყოფილი მინისტრი ლევან ყიფიანი ომეგა ჯგუფის დამფუძნებელ ზაზა ოქუაშვილს ღირსების შელახისთვის სასამართლოში უჩივის. ყიფიანის უფლებადამცველი შალვა ხაჭაპურიძის თქმით ისინი იმ ცნობების უარყოფას მოითხოვენ, რომლებიც მისი თქმით ოქუაშვილმა ყიფიანის წინააღმდეგ გააყალბა. დაახლოებით თითვით წინ ორი ტელეკომპანიის ეთერში გასაჯაროვდა აუდიო ჩანაწერები, რომლის მთავარი მონაწილეები ომეგა ჯგუფის დამფუძნებელი ზაზა ოქუაშვილი და სპორტის ყოფილი მინისტრი ლევან ყიფიანი იყვნენ. ლევან სამხარეულის სახელობის ექსპერტიზის ბიურომ დაასკვნა, რომ ომეგა ჯგუფის საქმეზე ტელევიზიებით გავრცელებული აუდიო ჩანაწერები ავთენტიკური არ არის და დამონტაჟებულია. ანალოგიური აღმოჩნდა ლონდონის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნაც. მედიაში გავრცელებული ჩანაწერების გამო პროკურატურაში გამოძიება 12 სექტემბერს დაიწყო. შევგოქს პროკურატურაში საჩივარი ბატონი ლევან ყიფიანის მიმართ განხორციელებული თაღლითური ქმედების ფაქტთან დაკავშირებით ბატონმა ოქუაშვილმა თაღლითურად მიითვისა განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხები. პირველ რიგში დაიწყოს ეს სამართლებრივი დევნა, მეორე რიგში მოხდეს მოწმეების დაკითხვა, ასევე ცნობილი იქნეს დაზარალებულად ბატონი ლევან ყიფიანი. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში დღეს მომავალი წლის ბიუჯეტის შემაჯამებელი სხდომა გაიმართება. ახალი ბიუჯეტის პრიორიტეტებად კვლავ რჩება განათლება და ჯანდაცვა. ასევე იზრდება მთლიანი შიდა პროდუქტი და გაიზრდება რამდენიმე სამინისტროს მიზნობრივი დაფინანსებაც. ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს ოპოზიციას. ევროპულ საქართველოში ფიქრობენ, რომ ახალი ბიუჯეტის მიხედვით პენსია არა დაპირებული 20 ლარით, არამედ 50 ლარით უნდა გაიზარდოს. ოპოზიციაში ასევე მიაჩნიათ, რომ ახალი ბიუჯეტის მიხედვით გათვალისწინებული უნდა იყოს როგორც გადასაღადების შემცირება, ასევე ახალი სამუშაო ადგილების შექმნა. ჩვენი მთავარი შეთავაზება ხელისუფლებისადმი არის, რომ პენსია ნაცვლად 20 ლარისა, რომელიც ნამდვილად ირონიული დაცინვაა ჩვენი პენსიონერების, გაიზარდოს 50 ლარით მაინც და ეს მინიმალურად მაინც უპასუხებს იმ პრობლემას, რაც პენსიონერებს აქვს, შემცირდეს გადასახადები და ბიზნესს მიეცეს შესაძლებლობა გააფართოვოს თავის შესაძლებლობები. 2019 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული არის სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები 12 მილიარდ 740 მილიონამდე ამას დახარჯავს ქვეყანა მომავალ წელს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ 2018 წლისგან განსხვავებით 270 მილიონით მეტი დაიხარჯება, ვიდრე წელს იხარჯება. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი საქართველოში ვაჭრობის ახალ მხარდამჭერ ინიციატივას იწყებს. პროექტი იბიარტმა დღეს წარადგინა. ის საქართველოში მცირე და საშუალო ზომის საწარმოებს საერთაშორისო ბაზრებზე კონკურენტუნარიანობის გაძლიერებაში დაეხმარება. პროექტს ევროკავშირი აფინანსებს. იქნება დამატებითი შესაძლებლობა ჩვენი მცირე და საშუალო კომპანიებისთვის, რომლებიც ვაჭრობით არიან დაკავებული, ერთი რომ დააფინანსონ თავისი ვაჭრობის პროცესები და მეორე, რა თქმა უნდა, რომ გაზარდონ მან თავისი უნარჩვევები. EBRD-ის პროგრამა არის ძალიან საინტერესო დახმარება ამ კუთხით და ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი პარტნიორობით კიდევ უფრო გავაძლიერებთ ჩვენი მცირე და საშუალო ბიზნესის შესაძლებლობებს, რათა მეტი და მეტი კომპანია გავიდეს ექსპორტზე. საქართველოს ევროპის საბჭოს სპორტის მინისტერიალს მასპინძლობს კონფერენციის ფარგლებში ორი რეზოლუცია იქნება მიღებული. მე-15 საიუბილეო კონფერენცია დღეს პრემიერ-მინისტრმა გახსნა. მამუკა ბახტაძემ ევროსაბჭოსთან არსებულ მჭიდრო თანამშრომლობას გაუსვა ხაზი. მისივე თქმით, 21 საუკუნეში სპორტი თანამედროვე ადამიანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდა. დღევანდელი სიმბოლურია, რადგან საქართველოს ინიციატივით ევროპის საბჭოსთან თანამშრომლობით შემუშავდა სპორტის სამყაროსთვის უპრეცედენტო დოკუმენტი. საერთაშორისო დეკლარაცია. თბილისის დეკლარაცია ადამიანის უფლებებსა და სპორტზე. ამასთან შემუშავდა საერთაშორისო რეზოლუციები სპორტში კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლისა და ადამიანის უფლებების დაცვის საკითხებზე. დღეს 21 საუკუნეში სპორტი თანამედროვე ადამიანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდა. პირდაპირ წვირიბად სპორტის სფერო უფრო და უფრო გვახლოვდება საზოგადოების ცნობიერებასა და ყოველდღიურობას. მას როგორც უნივერსალურ საშუალებას ენიჭება სოციალური, ეკონომიკური, საგანმანათლებლო და კულტურული მნიშვნელობაც. არაერთი კვლევის შედეგიც ხატკობს, რომ სპორტი ევროპული ინტეგრაციის პროცესის მძლავრი ინსტრუმენტი გახდა. Ministerialis გახსნის შემდეგ ევროსაბჭოს გენერალური მდივნისა და განათლებისა და სპორტის მინისტრის მოადგილებმა გამართეს ერთობლივი პრესკონფერენცია, თუ რაზე გაამახვილეს მატყურადღება, ამას ახლა თამარ გალუაშვილი გვეტყვის. დიახ, ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის მოადგილემ და საქართველოს განათლების, კულტურის, მეცნიერების და სპორტის მინისტრის პირველმა მოადგილემ მიხეილ გიორგაძემ პრესკონფერენცია სულ ცოტა ხნის წინ დაასრულეს, როგორც მათ აღნიშნეს რეზოლუციაში, რომელიც ორ ძირითად საკითხს მოიცავს, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა, ადამიანის უფლებების დაცვის შესახებ ისაუბრეს და განაცხადეს, რომ სპორტში ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ადამიანის უფლებები იყოს დაცული და აღნიშნეს, რომ ასევე გაფორმდება დეკლარაცია, თბილისის დეკლარაცია, რომელიც როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს მოუწოდებს, რომ უფრო მეტად იყვნენ ჩართული და გააკონტროლონ და უფრო მეტი ძალისხმევა გამოიჩინონ, რომ ადამიანის უფლებები სპორტში იყოს დაცული. ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის მოადგილემ ასევე ყურადღება გაამახვილა გაყიდულ თამაშებზე და ასევე უკანონო ფსონებზე და მან განაცხადა, რომ საკმაოდ ბევრია ის პრობლემები, რომლებიც სპორტში არსებობს და მათი მიზანი არის ის, რომ მოხდეს ამ პრობლემები გამოსწორება. Ministerialis ფარგლებში განვიხილავთ სპორტთან დაკავშირებულ რამდენიმე საკითხს. ეს ეხება პირველ რიგში სპორტში ადამიანის უფლებების დაცვას და კორუფციასთან შეურიგებელ ბრძოლას. იმედია ჩვენი მცდელობა შედეგს აუცილებლად გამოიღებს და ამ ხრივ სიტუაცია მნიშვნელოვნად დარეგულირდება. Კონფერენციას სპორტზე პასუხისმგებელი მინისტრების ეს კონფერენცია წელიწადში ორჯერ იმართება და ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პლატფორმას წარმოადგენს, სადაც სპორტზე პასუხისმგებელი მაღალი თანამდებობის პირები, ექსპერტები, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები საუკეთესო პრაქტიკას უზიარებენ ერთმანეთს. მე გეტყვით, რომ 16 საათზე დღეს გაფორმდება მემორანდუმი უნგრეთის სპორტის მინისტრსა და საქართველოს განათლების, სპორტის, კულტურის და მეცნიერების მოადგილეს შალვა გოგოლაძეს შორის, რომელიც სპორტში უფრო ურთიერთობის გაღრმავებას ემსახურება. მადლობა თამარ გალუაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მერიის ზედამხედველობის სამსახურს შეცვლილი სახელი და ახალი ფუნქციები ექნება. სამსახურის რებრენდინგზე ახლა თბილისის მერი საუბრობს და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ პრეზენტაციას. მოგესალმებით, გალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო სტუმრებო, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ქალაქში ურბანულ წესრიგზე პასუხისმგებელი ზედამხედველობის განახლებული სამსახური მუნიციპალური ინსპექცია. ჩვენს მოქალაქეებს, თბილისის მთავრობას კარგად გვაქვს გაცნობიერებული ყველა ის გამოწვევა, პრობლემა და მოსაგვარებელი სფეროები, რაც სასიცოცხლოდ საჭიროა თბილისში წესრიგის დამყარებისთვის, რაც საჭიროა იმის მოპოვებისთვის და შენარჩუნებისთვის, რასაც ჩვენ სიცოცხლით სავსე ქალაქი უწოდეთ. განახლებული თბილისის მუნიციპალური ინსპექცია პირდაპირ ვიტყვი არის ერთ-ერთი ის მძლავრი საშუალება, რომლის მეშვეობით ჩვენი დედაქალაქი თანამედროვე მოწესრიგებულ ევროპულ ქალაქს დაემსგავსება. მინდა საზოგადოებას განუმარტო, თუ რას წარმოადგენს ეს სამსახური და ჩამოგიტყვით მის ფუნქცია მოვალეობებს. ესენია: კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე შენობებზე მიმდინარე სამუშაოების კონტროლი, უნებართო მშენებლობების კონტროლი, სანებართო პირობების დარღვევების გამოვლენა, სამშენებლო უსაფრთხოების ნორმების დაცვა, მშენებლობა დამთავრებული ობიექტების ექსპლუატაციაში მიღება და სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობა, უნებართო გარევაჭრობების აღკვეთა, დასუფთავების წესების დარღვევების გამოვლენა და აღკვეთა, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვა, რეკლამის გავრცელების წესების კონტროლი, ხმაურის ნორმების გადაჭარბების ფაქტების აღკვეთა. ყველაფერი ეს მთლიანობაში არის საჭირო დედაქალაქის იერსახის მოსაწესრიგებლად, ეკოლოგიური პრობლემების გადასაწყვეტად, უსაფრთხოებისა და სხვა სტანდარტების დასაცავად. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო მთავარი: თქვენი თბილისელების მუდმივი თანამშრომლობა და თანამონაწილეობა ამ სამსახურთან. მოქალაქეებისაგან ძალიან ხშირად შემოდის დაბინძურების თუ ქალაქის ქონების, ვანდალურად დაზიანების ფაქტები, კულტურული მემკვიდრეობის ხელყოფის ფაქტები, მშენებლობებზე დადგენილი ნორმების დარღვევის ფაქტები და სხვა ბევრი. Ჩვენ ესეთი ჩართულობა და თანამონაწილეობა გვაძლევს 24 საათიანი მუშაობის სტიმულს. Აგრეთვე გვავალდებულებს, რომ თბილისელებს არ გაუცრუოთ იმედები და ყოველთვის დავიცვათ ქალაქის, თითეული უბნის, ქუჩის, ეზოს თუ ოჯახის უფლებები. Ჩვენ ამ სამსახურის დახმარებით, ზოგადად მუნიციპალური სამსახურების დახმარებით უნდა ვისწავლოთ ზრუნვა თბილისზე, ვისწავლოთ საზოგადოებრივი ქონების გაფრთხილება, ამ ქალაქის სიყვარული, ამ ქალაქის პატრიოტიზმი და ერთად ერთმანეთის მხარში დგომით, ფეხზე დავაყენოთ თბილისი. როცა მერად ამირჩიეს, ეს სამსახური შედგებოდა დაახლოებით 157 თანამშრომლისაგან. მოძველებული იყო ავტოპარკი და ტექნიკური აღჭურვილობა. დღეს ჩვენ უკვე წარმოგიდგენთ თბილისის მერიის მომძლავრებულ მუნიციპალური ინსპექციას, რომელსაც გაეზარდა ფუნქციები და უფლებამოსილებები. აღიჭურვა ახალი ტექნიკური შესაძლებლობებით, გაორმაგდა თანამშრომლების რიცხვი და განახლდა ავტოპარკი. ამ სამსახურს წინ ელის კოლოსალური შრომა და მათი საქმიანობის ეფექტურობა დამოკიდებულია თბილისელების თანადგომაზე, ხელშეწყობაზე, ხარდაჭერაზე. აქვე წარმოგიდგენთ მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლებს, რომელიც ჩემს უკან დგანან, რომლებიც 24 საათის განმავლობაში თავდაუზოგავად ემსახურებიან ქალაქს. მინდა მათ გადაუხადო მადლობა კეთილსინდისიერი შრომისთვის და ქალაქისთვის ზრუნვისთვის. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს პარლამენტს, თბილისის საკრებულოს, თითეული იმ ცვლილებისთვის, რომელიც ჩვენს მიერ იქნა ინიცირებული. ინსპექტირების ფუნქციების გაძლიერების მიზნით. Რა თქმა უნდა, ნებისმიერი სამსახურის ეფექტიან მუშაობას განაპირობებს აგრეთვე შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა. Ამ მიმართულებით წელს ამოქმედდა ახალი რეგულაციები, რომლის ძალაში შესვლამდე საკმაოდ მაღალი იყო სამართალდარღვევების რიცხვი და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჯარიმები იმდენად მიზერული იყო, იმდენად მიზერულ თანხებს შეადგენდა, რომ სამართალდამღვევი წესების დაცვას ჯარიმის გადახდას ამჯობინებდა. უკვე გაზრდილია ჯარიმების სამშენებლო დარღვევებისა და უსაფრთხოების წესების დაცვის, გარევაჭრობის, გარერეკლამის, ქალაქის იერსახის სხვადასხვა ფორმით დამახინჯების მიმართულებით. ერთი წლის განმავლობაში გამოცემულია 1200-მდე მითითება და დაჯარიმების 1000-მდე დადგენილება, რომელთა საერთო მოცულობა 10 მილიონ ლარს აღემატება. მომავალი წლიდან სამსახურს კიდევ დაემატება რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულება. გაიზრდება ადამიანური რესურსი, ავტოსატრანსპორტო საშუალების მოცულობა და ტექნიკური აღჭურვილობა. წარმატებას უსურვებ მუნიციპალურ ინსპექციას, წარმატებას უსურვებ ჩვენი დედაქალაქის მაცხოვრებლებს და იმედს ვიტოვებ, რომ სულ მალე ისე მივეჩვევით წესრიგს, მუნიციპალური ქონების გაფრთხილებას და ქალაქზე ზრუნველების შრომის პატივისცემას, რომ ეს სამსახური იქნება უფრო დამხმარე და არა დამჯარიმებელი თბილისური ყოფის ყოველდღიურობაში. თბილისი აუცილებლად იქნება სიცოცხლით სავსე ქალაქი. მადლობთ. ეს იყო პირდაპირი ჩართვა თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც თბილისის მერმა მუნიციპალური ინსპექციის ახალ გაზრდილ ფუნქციებზე ისაუბრა, ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის საქმეს ავტორიზაციის საბჭო ხელახლა 30 დღის ვადაში განიხილავს. გადაწყვეტილება სააპელაციო საბჭომ მიიღო. საბჭოს წევრების განმარტებით საქმეში არსებობს გარკვეული ახალი გარემოებები, რომლებზეც აუცილებელია ავტორიზაციის საბჭომ იმსჯელოს. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სააპელაციო საბჭოში ავტორიზაციის საბჭოს მიერ 20 აგვისტოს მიღებულ გადაწყვეტილებას ასაჩივრებდა, რომლის საფუძველზეც უნივერსიტეტს პირველ კურსელთა მიღება 1 წლით შეეზღუდა. ავტორიზაციის საბჭომ გადაწყვეტილება სასწავლებლის ბალანსზე არსებული ფინანსური დავალიანების გამო მიიღო, რომელიც უნივერსიტეტმა 27 აგვისტოს დაფარა. დავალიანების განულების შემდეგ სტუდენტები და ადმინისტრაცია შეეზღუდვის გაუქმებას ითხოვდნენ. სააპელაციო საბჭომ იმსჯელა შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის საჩივარზე და მიიღო გადაწყვეტილება, რომ გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული აქვს ავტორიზაციის საბჭოს, ხელახალი განხილვისთვის უკან დაუბრუნდეს. Სააპელაციო საბჭომ ფაქტობრივად გაიზიარა ჩვენს საჩივარში მითითებული გარემოებები, რომ ის პოზიცია, რომლის გამოც შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს შეეზღუდა სტუდენტების მიღება 1 წლის ვადით, ის არგუმენტაცია ჩაითვალა დაუსაბუთებლად. სოფელ იორმუღალოში მცხოვრებ ალიევ არასახის იოღლის მეექვსე დღეა ეძებენ. 30 წლამდე კაცი 11 ოქტომბრის შემდეგ არავის უნახავს. ის მწყემსი იყო, მოქალაქის ადგილსამყოფელის დასადგენად შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს. Ათენში გარდაცვლულ ქართველ გოგონას საქართველოში გადმოასვენებენ. სოფელში შეაშვილის დედამ ამ მოთხოვნით საბერძნეთში შესაბამის უწყებას უკვე მიმართა. რაც შეეხება გარდაცვლილის ერთი თვის შვილს, კონსულის თქმით, შვილი ისევ სამედიცინო დაწესებულებაში რჩება, თუმცა მის სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. საბერძნეთში 24 წლის ქართველი გოგონა სავარაუდოდ 10 ოქტომბერს მოკლეს. მეგობრების განცხადებით მას ხელზე ძალადობის კვალი აღენიშნებოდა. საქმეს პოლიცია ამ დრომდე იძიებს. Გამოძიება მიმდინარეობს, დედა იყო მოსული გარდაცვლილიდან, დაწერა განცხადება გადასვენებაზე. თანამშრომლობთ გამოძიებასთან და გვაქვს კონტაქტი. ბოლო სამოწყობაშია, ექიმების ზედამხედველობის კავშირი ნორმალურია, მაგის პრობლემაა. დავით ზალკალიანმა აღმოსავლეთ პარტნიორობის მინისტერიალში მიიღო მონაწილეობა, რომელიც 15 ოქტომბერს ლუქსემბურგში გაიმართა. მინისტერიალის ფარგლებში მონაწილეებმა ისაუბრეს აღმოსავლეთ პარტნიორობაზე, ინიციატივაში ჩართული ქვეყნების მიერ მიღწეულ პროგრესზე, აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავალზე, რეგიონში არსებულ გამოწვევებსა და მათი დაძლევის გზებზე. განსაკუთრებით აღინიშნა საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვასთან ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაცია, ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის რეჟიმის ამოქმედება და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ითქვა, რომ საქართველოს აქვს უაღრესად ამბიციური გეგმა, რომ ჩვენი საბოლოო მიზანი არის წევრობა და წევრობისთვის აუცილებელია უფრო ქმედითი, გაბედული ნაბიჯების გადადგმა. ჩვენს პარტნიორებს ვესაუბრე საგზაო რუქის შესახებ, იმ პრინციპების შესახებ, რა პრინციპებზეც არის საგზაო რუქა დაფუძნებული, რომ აუცილებელია, რომ ევროპელი პარტნიორების მხრიდანაც იყოს მეტი ჩართულობა. მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა კომისიის ფარგლებში, რომელშიც 6 წევრი მონაწილეობდა. და მინისტრების დონეზე იყვნენ წარმოდგენილი. ეს ძალიან კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ რეკომენდაციები გავცეთ აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში თანამშრომლობის გაძლიერებისთვის. მინისტერიალის ფარგლებში იყო მკაფიო მესიჯები და განცხადებები იმისთვის, რომ გაგრძელდეს ეს პარტნიორობა. 2016-20 წლების ტუბერკულიოზის სამოქმედო გეგმის განხორციელების შეფასებაზე იმსვლეს საერთაშორისო კონფერენციაზე. ღონისძიება უკვე დასრულებულია. მასში ჯანდაცვის მინისტრი და აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის 20-მდე ქვეყნის 150 დელეგატი მონაწილეობდა. ეს არის გლობალური ჯანდაცვის გამოწვევა და ეს კონფერენცია იმართება პრაქტიკულად ძალიან მოკლე მონაკვეთმა გაიარა, რაც ნიუ-იორკში გაეროში იგივე თემაზე ძალიან მაღალი პოლიტიკური ტრიბუნიდან გაჟღერდა ტუბერკულოზთან ბრძოლის აუცილებლობა. ეს არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური ჩართულობის საფუძველი და იმისი პრაქტიკულად გარანტია, რომ ჩვენ როგორც წევრი ქვეყანა აქტიურად ვიქნებით ჩართული ამ მიმართულებაში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ეგიდით თბილისი მასპინძლობს აღმოსავლეთ ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნების ტუბერკულოზთან ბრძოლის რეგიონულ კონფერენციას, რომლის მნიშვნელობაც და მიზანიც განუზომლად დიდია. თბილისში კოლეგები იმსჯელებენ ტუბერკულოზის განსაკუთრებით საშიში ფორმების, მისი წამალმდგრადი, წამალგამძლე ფორმებთან ბრძოლის ერთიანი სტრატეგიის შესახებ, რომლის გარეშეც წარმოუდგენელია თვით ტუბერკულოზთან ბრძოლა. რუსეთის მართლმადიდებელმა ეკლესიამ კონსტანტინოპოლის პატრიარქთან კავშირი გაწყვიტა გადაწყვეტილება სინოდის ხდომაზე პროტესტის ნიშნად მიიღეს. ამ გზით რუსეთის საპატრიარქომ უკრაინულ ეკლესიასთან დაკავშირებით მსოფლიო საპატრიარქოს სინოდის გადაწყვეტილება გააპროტესტა, რომლის მიხედვითაც 11 ოქტომბერს კიევის პატრიარქ ფილარეტის მიმართ ანათემა გაუქმებულად, ხოლო 1696 წელს მოსკოვის მიერ კიევის მიტროპოლიის ანექსია უკანონოდ გამოცხადა. მსოფლიო საპატრიარქოს სინოდის გადაწყვეტილების შემდეგ კიევის ეკლესიისთვის ავტოკეფალიის გადაცემის ოფიციალური პროცესი უკვე დაწყებულია. Turkiy's policiam Istanbulshi Saudis Arabatis sakonsuloshi ცხრეკა უკვე დაასრულა. Კრიმინალისტები და გამომძიებლები ოპერაციას 9 საათის განმავლობაში ატარებდნენ, თუმცა მისი შედეგების შესახებ ცნობა ჯერ არ გავრცელებულა. ოპერაცია ჟურნალისტ ჯამალ ხაშოგის გაუჩინარების საქმის ფარგლებში საუდის არაბეთის ნებართვით ჩატარდა. სწორედ საუდის არაბეთის საკონსულოა ის ადგილი, სადაც 2 ოქტომბერს ხაშოგი უკანასკნელად ნახეს. თურქეთის ხელისუფლება მიიჩნევს, რომ საუდის არაბეთის მთავრობისადმი კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტი საკონსულოში მოკლეს. ჟურნალისტი, რომელიც გამოცემა ვაშინგტონ პოსტთან თანამშრომლობდა, საკონსულოში შესვლის შემდეგ 2 ოქტომბერს გაუჩინარდა. Journalist Jamal Khashoggi's გაუჩინარების საქმის დეტალების გარკვევა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ერიაჩი შეეცდება. სწორედ ამ მიზნით მაიკ პომპეო საუდის არაბეთში გაემგზავრა. ვიზიტზე კომენტარი პრეზიდენტმა ტრამპმაც გააკეთა, მისი თქმით პომპეო საუდის არაბეთის მეფეს შეხვდება. მანამდე თეთრ სახლში განაცხადეს, რომ დონალდ ტრამპი ტელეფონით დაუკავშირდა საუდის არაბეთის მონარქს და რეპორტიორის გაუჩინარების საქმის დაუყოვნებლივ გამოძიება მოსთხოვა. როგორც საინფორმაციო სააგენტოები უწყებიან, საუდის არაბეთის მეფემ პროკურატურას ჯამალ ხაშოგის საქმეზე გამოძიების დაწყება დაავალა. Britain's Premier Minister Theresa May თემთა პალატას Brexitის შესახებ განცხადებით მიმართა. შეთანხმების მიღწევა ლონდონსა და ბრიუსელს შორის საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა როგორც ბრიტანეთის, ისე ევროკავშირისთვის. ჯერ არა შეთანხმების მიღწევა ჯერ ისევ შესაძლებელია და იმედი მაქვს თემთა პალატა ამას გაითვალისწინებს, განაცხადა ბრიტანეთის მთავრობის მეთაურმა. პრემიერის განცხადებას პარლამენტის ხდომაზე ლეიბორისტული პარტია გამოეხმაურა, ოპოზიციურმა ძალამ Brexit-თან დაკავშირებული ვითარება ზაზუნას დღეს შეადარა. გაერთიანებული სამეფოს ევროკავშირიდან გასვლას მარტის ბოლოსაა დაგეგმილი, თუმცა ბრექსიტის პირობებზე მხარეებს შორის შეთანხმება ჯერაც არაა მიღებული. საფრანგეთში წყალდიდობის შედეგად გარდაცვლთა რიცხვი 13-მდე გაიზარდა, 8 მძიმე მდგომარეობაშია. ერთი კი ამ დრომდე უგზო უკო დაკარგულად მიიჩნევა. სტიქია მოდის დეპარტამენტი მოიცვა, რამდენიმე საათში იქ 3 თვის ნორმის ეკვივალენტი ნალექი მოვიდა. 8000 სახლი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. მოსახლეობის ევაკუაციისა და სტიქიის შედეგების ლიკვიდაციის ოპერაციაში 700 მეხანძრე და მაშველი მონაწილეობს. სტიქიის რეგიონში ჩასვლას გეგმავს პრეზიდენტი მაკრონი, მანამდე კი იქ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გაემგზავრა. იტალიის სამხრეთით მილანის გარეუბანში ძლიერი ხანძარი გაჩნდა. ინციდენტი პლასმასის ნარჩენების გადამამუშავებელ საწარმოში მოხდა. ცეცხლმა შენობა რამდენიმე წუთში მთლიანად მოიცვა. ადგილობრივი ხელისუფლება შიშობს, რომ კვამლი ახლომდებარე მოსახლეობისთვის მომწამვლელი გახდება. ხანძრის გაჩენის მიზეზი დგინდება. Samutsda 65 წლის ასაკში კომპანია Microsoft-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი Paul Allen-ი გარდაიცვალა. მას მიმდინარე წლის სექტემბერში ლიმფომა დაუდგინეს. დაავადების შესახებ საზოგადოებას მან თავად აცნობა. Paul Allen-მა კომპანია Microsoft-ი, რომელიც კომპიუტერული საოპერაციო პროგრამების შექმნაზე მუშაობდა, Bill Gates-თან ერთად 1975 წელს დააფუძნა. მიმდინარე წელს Allen-ი Forbes-ის მილიარდელთა სიაშიც მოხვდა. ის 20.5 მილიარდიანი ქონებით სიის 44 ადგილზე Happy with the way his team is playing as of late. ბოსტონის საუქციონო სახლი იშვიათი ქვის გასაყიდად ემზადება. მეტეორიტის ნატეხი ჩრდილო-დასავლეთ აფრიკაში იპოვეს, ის 5 კილოგრამს იწონის. იშვიათი ქვა ექსპერტებმა $500,000-ად შეაფასეს, მას მეტეორიტის აუქციონის ორგანიზატორები მეტსახელად მთვარის გამოცანასაც უწოდებენ. კვლავ საქართველოს შოთა რუსთაველის სახელობის თეატრმა პოეზიის საიუბილეო საღამოს უმასპინძლა. ვახუშტი კოტეტიშვილის სახელობის ხალხური პოეზიის საღამო 2008 წელს აღდგა და ყოველწლიურად იმართება. ღონისძიებაზე საქართველოს სხვადასხვა კუთხის მელექსეების, ხალხური სიმღერისა და ცეკვის ავთენტური შემსრულებლების გარდა ეთნიკურმა უმცირესობებმაც თავიანთი ეთნოსისთვის დამახასიათებელი ხალხური ხელოვნების საუკეთესო ნიმუშები წარმოაჩინეს. წელს არის საიუბილეო წელი 10 წელი აღდგენიდან, უკვე მე-10 საღამო ტარდება Asta iknemos որ განსხვავებული ռուսաինտերեսո գոկինեվախ գողոլեբախալի մոնացելեի ալիս դիդի պոպուլարիզացիա քարտուլի ֆոլկլորից და կերզոցებრი սիտուերების Այ ამ գենիալური խմիս და Amati gonebit shekuneli didi sagamoebis gagrzeleba. Untavresad aiges main situerebashi aviget gezi uprostoret akhalgazdebze. Tvalia devnet akhalambebs imedi newsjize kronikake ortsaze dabrundeba birdapir eterchim droebit.